ბოლო წლებში მეწყრული მოვლენები გააქტიურდა ბორჯომის რაიონის სოფელ დგვარში. ციმა და მიწის მოწყვეტის ფაქტებმა გაიზარდა ავარიული და დანგრეული სახლების რიცხვი. დგვარში მცხოვრები 70 ოჯახისთვის კი მდგომარეობა არ შეცვლილა. ამ ადამიანების გასახლებას და უსაფრთხო ადგილზე გადაყვანას ადგილობრივი ხელისუფლება საკუთარი ბიუჯეტით ვერ ახერხებს და პრობლემის მოგვარებას ცენტრალური ხელისუფლების დონეზე ელოდება. გამოვლესეთ შარშანწინ, გაიბზარა კიდევ, გამოვლესეთ წელსაც ამ ზაფხულში, აგერ კიდევ გაიბზარა. ეს ბზარები სახლის კედელზე ყოველ წელს იზრდება. ასეთი სახლი კი ბორჯომის რაიონის სოფელ დგვარში ერთადერთი არ არის. ყველა საცხოვრებელი სახლი ამ სოფელში მსგავს მდგომარეობაშია. მეწყერულ ზონაში არსებულ სოფელში მცხოვრებლები მუდმივ ჩიშში არიან. გადაბრუნებულია სახლი. პატარა ქარი რო იყოს, გახედე იმ გახმარ სახლები. გადაყირაებული არიან, დაატოვეს და წევიდნენ. დამსკარი მიწები ზოგან ჩავარდნენ, ზოგან მიდის და სად მიდის რა ვიცი, ცურავი ადგილია და 80-იანი წლების შემდეგ, მაშინ როცა სოფელში გეოლოგიური კვლევა ჩატარდა, აღმოჩნდა, რომ დგვარში ცხოვრება უკიდურესად საშიში იყო და არსებული მდგომარეობიდან ერთადერთი გამოსავალი სოფლიდან მოსახლეობის გასახლება იყო. მას შემდეგ ხელისუფლება არაერთხელ შეიცვალა და პირველად ქვეყნის ხელისუფლება გვარის პრობლემებით 2004 წელს დაინტერესდა და პრეზიდენტის ფონდიდან გარკვეული თანხა გამოიღო იმისათვის, რომ ადგილობრივებს ბინები შეეძინათ და სოფელი დაეტოვებინათ. 2004 წელში გამოგვიყო 798000 ფული. დარიგდა ეს ფული ჩვეულებრივად და ვერ შევძელით, რომ იმ ფულით მოგეყიდა ბინები. ვერ შევძელით. აი იმ მომენტს დაემთხვა ის, რომ ბიპი British Petroleum-ის ნავსადენი აგერგადის დერეფანი და იმათაც გამოგვიყვეს 1,000,000 დოლარი. მაშინ სოფელი პრეზიდენტის ფონდიდან გამოყოფილი 798000 ლარის აღებას იმ პირობით დათანხმდა, რომ ერთ კვირაში მათ ბიპის მიერ ნაჩუქარი მილიონიც დაემატებოდათ. აღნიშნული თანხით ადგილობრივები ბინებს შეიძენდნენ და მეწყრულ ზონაში არსებულ დგვარს სამუდამოდ დატოვებდნენ. თუმცა მოვლენები სხვაგვარად განვითარდა. დაპირებული მილიონი გაქრა. ხელისუფლება მოგატყუა. რატო? რატო და ნოღაიდელმა მისერა ბიპისა, რომ დგვარის მოსახლებაო ჩვენო დავაკმაყოფილეთო. და ეგ მილიონი დოლარიო ჩვენ გამო გადმოგვირიცხეთო დანარჩენ საქართველოზე გასანაწილებლათაო. ნოღაიდელს როს არ მიეწერა, ბიპი ჩვენ გვაძლევდა ამ ფულსა. ბიპი ელოდებოდა, მთავრობა როცა მოგცონდა 798000 გვერგებოდა პრეზიდენტის მიერ გამოყოფილი, იმის მერე მოგცედულა იმეთოდით გაგინაწილებთ ამ ფულსაო. და მერე ნოღაიდელმა რო ეს წერილი მიწერა, უკვე თლად დაიკარგა ყველაფერი. ბორჯომის მუნიციპალიტეტის ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოში კონკრეტულად ვერ ხსნიან, რატომ ვერ მიიღო გვარის მოსახლეობამ დაპირებული მილიონი. მიდიოდა ყოფილი პრემიერ-მინისტრის მიერ, ბატონ ნოღაიდელის მიერ, მოლაპარაკებები ბიპთან, რათა მოხდენილიყო დამატებით 1,000,000 თანხის გამოყოფა და ეს 1,000,000 უნდა გადანაწილებულიყო ამ მოსახლეობაზე. მიწერმოწერები დარჩა ფურცელზე და ამ ხალხს ეს თანხა არ გამოყოფილა. დღემდე გონია ზოგიერთ მოსახლეობას, რომ ეს თანხები გამოყოფილი იყო, სადწავი და დაობენ, მაგრამ მინდა რომ განვაცხადონ, ამ თანხის გამოყოფა არ მომხდარა. აქედან გამომდინარე სოფელში ამბობენ, რომ მათ ბინები შესაძენად თანხები არ ეყოთ. ისინი ცხოვრებას კვლავ საშიშ ზონაში აგრძელებენ. სოფელში კი მეწყრული მოვლენები უკანასკნელ წლებში განსაკუთრებით გააქტიურდა. მოიმატა მიწის მოწყვეტის ფაქტებმა, გაიზარდა ავარიული და დანგრეული სახლების რიცხვი. დგვარში მცხოვრები 70 ოჯახისთვის კი მდგომარეობა არ შეცვლილა. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემა სახელმწიფო დონეზე უნდა გადაწყდეს. რაც დაკავშირებულია ამ ადამიანების უსაფრთხო ზონაში გადასახლებასთან, თუნდაც იმ თანხების გამოყოფას, თუნდაც საცხოვრებელი სახლების მშენებლობას, ეს უკვე ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულის დონეზე ვერ გადაწყდება და აქ უკვე სახელმწიფოს ჩარევა და სახელმწიფო უფლებამოსილებას განეკუთვნება. მდგომარეობა რთულია. როდის გააქტიურდება მეწყერი ძნელი სათქმელია. მოსახლეობის სიცოცხლე კი კვლავ ყოველდღიური საფრთხის ქვეშაა. კონდა ასეთი შემთხვევა, ძალიან მყავს საყირელი, რო წავიდოდა თავიშვილები და ჩემი ვაჟიშვილი სახლში არ იყო, უფასო ხოცებოდი, თუ რამე უნდა მოხდენ, მოდი ამაღა მოხდენ, რომ მარტო მე მოვყო და სხვა არავინ არ ქმნით. ანგანცეში ვარ, შვილო, გაზაფხული საგვეშინია, წვიმები დაიწყება და ვაიმე რომ მეწყერიც უკვე გააქტიურდება, მოვწყდებით.
ზამთარი არის და არ ვიცი, ჩვენსაც არ ვეკუთვნის.